32 წლის მანინბულის კერიატრა სიგრიდელი აუდიტორიის შენ პირველად წავსდა. ახალგაზრდა პოეტ ქალბატონ სამეგრელო განსაკუთრებულად დახვდა და მისი ლექსები ქვეში ჩამოდგა. ყველა რიტუალს მართებს მზე და მთვარის ნატეხი, ჩემი პორტრეტი არის სადა, შეშლილს სიცხე მაქვს წამოდგომას და გამოხედვას მაინც ვახერხებ. მანინბულის კერია შემოქმედებითი წვალკა წლებია გრძელდება. თანთელი ამხნის მეწელზე პოეტმა ლექსების ოთხი კრებული გამოსცა. დღემდელი საღამო კი მიიწვნა პოეტის ბლოკებულის ნედლი ნამხრევის პრეზენტაციას. ჩემთვის ძალიან სასურველი აუდიტორიაა დღეს აქ შეკრებილი. სიბრძნეში პირველად არის ჩემთან შეხვედრა პერსონალური, მე არ მიმიღია მონაწილეობა არც საერთო შეხვედრებში, ასე რომ ამ აუდიტორიისთვის ახალი იქნება ჩემთან შეხვედრა. აუდიტორია, რომელიც ახალგაზრდა პოეტის ლექსებს დღეს პირველად ეზიარა, ემოციებს მომახვედრა საჯაროდ გამოხატავდა. თუმცა იქნან ადამიანები, რომელთათვის მანინბულის კერიას პოეზია ახალგაზრდა და განუყოფელი ნაწილია. ფილოლოგი ზეინაბ სარია პოეტის შემოქმედებას განსაკუთრებით ახასიათებს. მანინი თანამედროვე ახალგაზრდულ ქართულ ლიტერატურულ სივრცეში ყურადღებას იპყრობს აზრობრივი სიღრმით და გამომსახველობითი სისადავით. და აი ეს იყო სწორედ ჩვენთვის საინტერესო, რომ სტუდენტებს ლიტერატურულ საზოგადოებას მოესმინა, გაეგო და დაეფასებინა ეს ახალგაზრდა შემოქმედი. პოეზიის საღამო ზუგდიდის ცენტრალური ბიბლიოთეკის სამკითხველო დარბაზში შედგა, რომელიც გადმოიცემა